ჩეჩი იყო და ასე ვთქვათ შესული იყო, მაგრამ ბოლომდე არ მისცეს მას განვითარების საშუალება. კიდევ შეგვიძლია ვთქვათ, მოვიყვანოთ კლარა ვიკის მაგალითი, რომელიც იყო ძალიან ცნობილი პიანისტი მე-19 საუკუნეში, ასევე გერმანელი, შემდგომ ის გახდა ცოლად თავისი უმცროს უკვე აღიარებულ კომპოზიტორს რობერტ შუმანს და გახდა კლარა შუმანი და ის იყო პიანისტი, საკონცერტო პიანისტი, ფანისგან განსხვავებით, რომელიც ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ დაუკრა საჯაროდ, ერთხელ პიანისტად, ვირტუოზ პიანისტად ითვლებოდა, მაგრამ ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ გამოვიდა საჯაროდ, კონცერტი ერთხელ ჰქონდა. კლარა მთელი თავისი ცხოვრება, მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება დაუთმო თავისი ქმრის ნაწარმოებების პოპულარიზაციას. ის წერდა მთელი ცხოვრება მუსიკას, დიდი ფორმების ნაწარმოებს, საფორტეპიანო კონცერტიც კი აქვს დაწერილი, ხო? და ხშირ მუსიკის კრიტიკოსები თვლიან, რომ მაგალითად შუმანის ცნობილი საფორტეპიანო კონცერტის მეორე და მესამე ნაწილები კლარას დაწერილია. ანუ ეს ხდება ასეთი მაგალითის მოყვანა კიდევ ბევრი შეიძლება, როდესაც ამა თუ იმ მიზეზის გამო ქალები, რომელთაც ესეთი მუსიკალური ნიჭი ჰქონდათ, რომელთაც ასეთი პოტენციალი ჰქონდათ, არ გამომჟღავდნენ, არ მიეცათ მათ შესაძლებლობა, რომ წარადგინა თავი. კლარას შემთხვევა ძალიან საინტერესოა. ფანისგან განსხვავებით მას არავინ არ აუკრძალა. აი თქვენ თვით რო ხვალ ზრდასრული ქალი იყო, წარმატებული პიანისტი იყო და ვინ უკრძალავდა? კი ბატონო, გამხდარიყო კომპოზიტორი, მაგრამ ჩვენ გვავიწყდება აქმა როგორია საზოგადოებაში, ანუ სერიოზულად არავინ არ იღებს მათ. აი როგორც ანუ არავინ არ აღიქვამს საერთოდ სერიოზულად, იმიტომ რომ წარმო პრეცედენტი არა აქვს ამისი, არ ყოფილა მანამდე ცნობილი კომპოზიტორი ქალი არავინ და შესაბამისად ისეთ ქალებსაც კი, რომლებიც თვითონ შედარებით რეალიზებულები არიან, ამის საშუალება მაინც არ ეძლევათ, ანუ მაინც ვერ ხდებიან დიდი, ვერ იმკვიდრებენ ადგილს ამ სფეროში. დროებით კომპოზიტორებს თავი დავანებოთ, გადავიდეთ მხატვრობაზე. და თქვათ ესეთი საკამათო ფრაზა, რომ ქალები ვერ ხატავენ. ვერ ხატავთ, მოდი რენესანსით შემოვიფარგლოთ, ხოლო ძალიან შორს ვარ წავიდეთ, იმიტომ რომ ანტიკურობაშიც იყვნენ ქალი მხატვრები, მაგრამ მოდით აი რენესანსით, სადაც ყველაზე კარგი და ითვლება, რომ ყველაზე მაღალი მიღწევა არის ფერწერაში ნამდვილად რენესანსი, ხო? დავიწყოთ ერთი მხატვრით, რომელიც არის პირველი ესეთი, როგორ გითხრათ, ცნობილი მხატვარი ქალი, ისტორიული სახელი, სოფონის ბანგისოლა, იყო ეს 1522-1622 100 წელი იცოცხლა, ძალიან ესეთი ხანგრძლივი ცხოვრება ჰქონდა და საინტერესო ეს ქალი იყო ესპანელი მხატვარი, მეფე ფილიპეს კარზე იყო კარის მხატვარი, პირველი ესეთი აღიარებული მხატვარია, რომელიც ხატავდა სამეფო შეკვეთებს, რომის პაპისგანაც კი მიუღია შეკვეთებს, მოკლედ ძალიან ანაზღაურებადი და ესეთი მნიშვნელოვანი ფიგურა იყო, ხო? მაგრამ რა ხდება? ცხოვრების განმავლობაში ესე იყო, მაგრამ გარდაიცვალა თუ არა ეს ქალი, ხელოვნების ისტორიაში მისი სახელი მაინც არ დარჩა, მიუხედავად იმისა, რომ ის მართლაც თავისი თანამედროვე მხატვრების მსგავსად ძალიან დაფასებული იყო და აღიარებული იყო. ძალიან ხშირად მისი ნამუშევრების უმეტესობას მიაწერდნენ უკვე შემდგომ, მისი გარდაცვალების შემდეგ, ან ლეონარდოს, ან რაფაელს. კარგად არჩანს, მაგრამ ეს არის მისი ავტოპორტრეტი და რასაც ხატავს აი ფონზე, ხო, მადონა ღმით, წააგავს რაფაელს, ანუ იმ პერიოდის სუნთქვით სუნთქვა და ეს ქალიც, ასე ვთქვათ, შეიძლება იმ პერიოდის იტალიელ და ესპანელ მხატვრებს, მხატვრების წრეში ძალიან კარგად ჯდება, ეს ტიპიური წარმომადგენელი იყო ამ თავისი რაღაც სკოლის, ამ მიმდინარეობის, რომელიც მაშინ ძალიან კარგად განვითარდა მხატვრობაში. და საინტერესოა, რომ ამ ქალის შესახებ ისტორიული ცნობები არსებობს, ასაკვირველი, ამ ის მოიხსენიება თავისი პერიოდის ლიტერატურაში, სადაც მხატვრობაზე ლაპარაკი, მაგრამ ხშირად აქცენტს აკეთებენ მის ცხოვრებაზე. თქვათ, აი ვისი ცოლი იყო, ვისი საყვარელი იყო, იყო მე დედოფალ იზაბელას სეფექალი, ანუ ესეთი მნიშვნელოვანი პირველი სეფექალი იყო იზაბელას. ანუ მის ბობოქარ პირად ცხოვრებას აღწერენ ხშირად, თქვათ, აი ყავდა თუ არა საყვარლები და რაღაცები. როდესაც მის მიღწევებზე, როგორც მხატვრისაზე, თითქმის არაფერს არ ლაპარაკობენ მისი თანამედროვეები და შესაბამისად გარდაცვალების შემდეგ ძალიან მალე ეძლევა დავიწყებას მისი სახელზე და ხშირად მისი ნამუშევრები უკვე მიეწერ მე-20 საუკუნემდე, მისი ნამუშევრები მიეწერებოდა ან ლეონარდოს, ან რაფაელს, უფრო მეტად ამ სტილის მსგავსების გამო. ამას მოყვება ძალიან მალევე ასეთი იტალიელი მხატვარი, ლავინია ფონტანა,
რომელიც განსაკუთრებით საინტერესო ფიგურაა, იმიტომ რომ ეს ხალი არის მისი 100-მდე ნამუშევარი არის შემორჩენილი დღემდე, თუმცა მე-20 საუკუნის 20-იან წლებამდე საერთოდ ხსენება არ იყო მისი არსად ხელოვნებათმცოდნეობის წყაროებში. მიუხედავად იმისა, რომ ეს ხალიც ეს უკვე იტალიელია, იტალი ბოლონიელი მხატვარი იყო, ეს ხალი ასევე კიდე უფრო წარმატებული იყო, იყო თავისი დროის ერთ-ერთი ყველაზე ძვირად ანაზღაურებადი მხატვარი, ხატავდა შეკვეთებს, ხატავდა არაჩვეულებრივ პორტრეტებს. Da, ეს არის მისი ერთ-ერთი ნამუშევარი, ბოლონიელი დიდებული ქალის პორტრეტი, ბიანკას პორტრეტი, თავის 6 შვილთან, 6-ია ხო, 7, 6 შვილი და ძაღლიც და ჩიტიც კი არის. ანუ ეს ხალი ესეთი რაფინირებული დახვეწილი სტილის მხატვარი იყო, რომელიც ძალიან წარმატებული იყო თავის ცხოვრების განმავლობაში. ძალიან საინტერესო ეს ხალი გამონაკლისი რითი, რომ მისი ქმარი მას ის გათხოვდა, თვითონ გააჩინა 11 ბავშვი და მოგახსენებათ იმ პერიოდის მედიცინა რა თქმა უნდა არ იყო განვითარებული ისე და ამ 11-დან მხოლოდ 3 ბავშვი გადარჩა ცოცხალი. ანუ და საქმე რაშია, რომ ეს ქალი ამ ქალს ის იშვიათი გამონაკლისი იყო, რომელსაც ქმარი უწყობდა ხას ძალიან და რატომ ეხა იკითხავ თქვენ? ანუ ეს ძალიან უცნაურ მოვლენად ითვლებოდა, რომ ითვლებოდა, რომ როგორ შეიძლება, რომ შემოსავლის წყარო ქონდა მხოლოდ ქალს ოჯახში და მამაკაცი აგوارებდა საოჯახო საქმეებს, ყოველ ხელმძღვანელობდა იქ ყველაფერს და ეს ხალი ხატავდა. ხატავდა ორსულიც ბავშვების სიკვდილის დროსაც, თქვა იქ ხო სულ ხატავდა. ხატავდა, იმიტომ რომ იყო ძალიან ანაზღაურებადი მხატვარი. ანუ მისი ეკონომიკური საქმიანობა მნიშვნელოვანი იყო ოჯახისთვის და წლების განმავლობაში ის სულ ხატავდა. ყველაზე საინტერესოა, რომ ხო, როგორც გითხარით, ეს ქალი ლავინია ფონტანა, ანუ ითვლება მე-18 საუკუნემდე ყველაზე ნაყოფიერ ქალ მხატვრად. ყველაზე მეტი მისი ნამუშევარი არის შემორჩენილი 100-მდე დაახლოებით, რაც მაგ პერიოდის მხატვრისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, რომ შემორჩა.